მოგესალმები თაიმარტიდან და დღეს წარმოგიდგენთ ორ იდენტურ ნაძვისხეს, წითელი და თეთრი კენკრებით. ორივე მათგანი არის შერეული სილიკონის წიწვებით და დამატებით მორთულია გირჩებითა და დაფიფქული ტოტებით. ორივე ნაძვისხის კონსტრუქცია ძალიან მყარი და საიმედოა. ყველა ტოტს მითითებული აქვს თავის ფერი და ნომერი, შესაბამისად დაწყობის პროცესი ძალიან მარტივი და სახალისოა. უკეთესად რომ აღიქვათ, ორივე ნაძვისხის სიმაღლე 240 სმ-ია, ხოლო ძირის გაშლა დაახლოებით 130 სმ. დამეთანხმებით რომ ამ მოდელებს ზედმეტი მორთულობა და დეკორაცია აღარ სჭირდება, თუმცა რეკომენდაციის სახით გეტყვით, რომ მოხდებოდა თბილი განათება და სათამაშოები მცირე რაოდენობით. ამ მოდელების შესახებ სრული ინფორმაცია და ზომები შეგიძლიათ იხილოთ ვიდეოს აღწერაში მითითებულ ბმულზე. აიმარჩი ნებისმიერი ნივთის შეძენისას თქვენ მიიღებთ გარანტირებულ ხარისხსა და მომსახურებას. სწრაფი მიწოდების სერვისი საქართველოს ნებისმიერ წერტილში. გადახდის თქვენზე მორგებული მეთოდები. ანგარიშწორება კურიერთან, გადახდა ბარათით და ონლაინ საბანკო განვადება ზუსტად 5 წუთში. აიმარტი, მეტი დრო ბედნიერებისთვის.